Salome, ჟღენტი აჭარის მთავრობის წინააღმდეგ საქმეზე სასამართლო პროცესი ბათუმის საქალაქო სასამართლოში გაიმართა. მოსარჩელე სალომე ჟღენტის განცხადებით აჭარის მთავრობიდან იგი პოლიტიკური ნიშნით გაათავისუფლეს. აღნიშნული პიროვნება აჭარის მთავრობაში საინვესტიციო დეპარტამენტის მთავარი სპეციალისტის მოვალეობას ასრულებდა. სალომე ჟღენტი საინვესტიციო პოლიტიკის დეპარტამენტის მთავარ სპეციალისტად 2012 წელს ლევან ვარშალომიძემ მოიწვია. მთავრობის იურისტის თქმით სალომე ჟღენტის სამსახურიდან გათავისუფლების მოტივი კონკურსის შედეგები გახდა. Salome Jghentma გამსვლელი 7 ქულიდან გასაუბრების შედეგად 6.8 ქულა მიიღო. Процеზე მთავრობის იურისტმა მოსარჩელე მხარეს მორიგება შესთავაზა, რაც კონკურსამდე მთავრობაში ალტერნატიულ პოზიციაზე ხელშეკრულებით აყვანას ითვალისწინებს. დღევანდელი შეხვედრა მხარეთა გადაწყვეტილების მიღებამდე გადაიდო. ძალიან მომზადებული ვიყავი კონკურსისთვის და მგონი ჩემი კვალიფიკაცია და ჩემი ცოდნა ყველაფრის მთქმელი არის რომ მე ამ კონკურს 100%-ით გავივლიდი. ანუ იმიტომ რომ ვიყავი დანიშნული წინამთავრობის დროს ლევან ვარშალომიძის მართვალობის პერიოდში დარწმუნებული ვარ რომ მოლაპარაკება შედგება, სასამართლო გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ ყოფილა, ელოდება ჩვენ მოლაპარაკების შედეგებს, თუ მოლაპარაკება შედგება და იქნება ჩვენთვის მისაღები პოზიცია გათვალისწინებული, მაშინ სალომეს შედეგი იქნება მიღწეული და სალომე დაიკავებს თანამდებობას აჭარის უმაღლეს მთავრობის აპარატში. არც ერთ შემთხვევაში ეს ასე არ არის, მათ შორის თქვენი მონამორჩილიც გათავისუფლდა იმავე პერიოდში, ანუ 2013 31 დეკემბერს და ეს შეგვეხო დაახლოებით 7 თუ 8 თანამდებობის პირს, 7 თანამდებობის პირს თუ არცე. აქედან გამომდინარე პოლიტიკური მოტივი გამორიცხულია და მე შევეცადე რომ ხაზი გამესვა ამ გარემოებაზე. ჩვენ გავითვალისწინებთ სასამართლოს მითითებებს, გათვალისწინებული იქნება ჩვენი მხარის პოზიციაც, სალომეს მხარის პოზიციაც, ამ შემთხვევაში მოსარჩელის პოზიციაც და შევეცდებით მიღებული იქნას რაციონალური გადაწყვეტილება, რომელიც მხარეთა მორიგებით, ანუ ამ დავის მორიგებით ასრულებასთან იქნება დაკავშირებული.